გრიგოლ, აი უყურეთ გიორგიმ თქვა ასეთი რაღაცა რეზოლუციაში და ეს მართლაც ასეა, რომ გამიჯნული არის ქართველი ხალხი და ბიძინა ივანიშვილი ცალკე. დღეს თქვენი პოლიტიკური ძალის განცხადება იყო, რომ მიდიხართ ორივე აქციაზე 16-ში და 20-ში. აი რაც გიორგიმ ახლა თქვა, ეთანხმებით რა ნაწილში ეთანხმდებით მის გამონათქვამთან და რა ნაწილში არ ეთანხმებით? მოგესალმებით საღამოშვილობის. ჩემი პოლიტიკური ძალის შეხედულება ამ საკითხზე არის ძალიან მარტივი და ჩემი აზრით სრულიად გამართული და სახელმწიფოებრივი. აქვე ვიტყვი რომ მოძრაობა სირცხვილიას პოზიცია არის, რაც მენახე იდენტური და ასევე მიოსალმე მათ პოზიციას. ჩვენი პოზიცია არის რომ ჩვენ 16-ში ვიქნებით წარმოდგენილი და 20-ში ვიქნებით წარმოდგენილი და ასევე მოუწოდებთ ქალბატონ პრეზიდენტს და დიპლომატიურ კორპუსს რომ როგორც ჩვენ ვიქნებით 16-ში წარმოდგენილი, ასევე იყოს ყველა სხვა წარმოდგენილი, მათ შორის ქალბატონი პრეზიდენტი 20 ივნისს. ნახეთ ჩვენთვის მთავარი და უმთავრესი მე ვიტყოდი აქ არის სახელმწიფოებრივი ერთობის მომენტი. მე გიორგი სიმაში არ დავეთახმები რომ კი ვეთახმები შეფასებებს შემოსეს საკეთებს დიდწილად მეტწილად თუ არა ყველაფერში ვეთახმები მაგრამ ეს კი არ არის ივანიშვილის ან ზურაბიშვილის აქცია ეს არის ქართველი ხალხის აქცია როგორც 16-ში ასევე 20-ში ეს არის ისტორიული არა უყურეთ გიორგი რა თქვა მაგრამ დავასრულებ შემო ეს არის ისტორიული ერთობის მომენტი ნახეთ როდესაც ჩვენ დავდივართ არ ვიცი ბრიუსელში თუ ვაშინგტონში თუ სხვა ქალაქებში როდესაც ჩვენ ვესაუბრებით ჩვენს პარტნიორებს ჩვენ ხომ ყველანი ვამბობთ ყოველ შემთხვევაში უმეტესობა ვამბობთ და ჩვენ პარტია ნამდვილად ამბობს რომ ჩვენ ვართ ერთიანი ამ საკითხზე ჩვენ ახმოვანებთ და წარმოვადგენთ იმ 83%-ს რომელიც ისტორიული სწრაფაც არის ევროპა და თუ ჩვენ ახლა არ შეგვიძლია რომ შევთანხმდეთ თარიღებზე თუ აი ეს ბოლო მართლა დიდი ლაფის დავისხით თავს ახლა ამ თარიღებზე დავიწყოთ დავა რომ იცი რა მე 19-ში გამოვალ შენ 20-ში თვილი აღარ დამენახო და პიკ ეს ხო აბსურდია ეს ან რას ამბობთ პიკო რომ უნდა გავიდეთ 16-ში და 20-ში იცი ამას ახლა შემთხვევით საერთოდ არ აქვს გულწრფელ გეტყვით აზრი ამ 16-20-ში ხო მაგრამ აქ არის პოლიტიკა ხო მანდვარ აქ არის პოლიტიკური კონტექსტი, ხო რაც განსაზღვრავს და ჩემთვის თავარი არის რა, აი როგორც ერთი მოქალაქე ვსაუბრობ ახლა, ხო? როგორც ერთი ადამიანი, ვისაც უყვარს ევროპა და უყვარს თავის სამშობლო და უნდა რომ ეს ორი იყოს ერთად, ხო? მე მინდა რომ ამ კვირის დასასრულს ამ ქვეყნიდან გასული იყოს ძალიან ძლიერი, ძალიან ერთიანი, ძალიან კონსოლიდირებული სამოქალაქო მესიჯი, იმიტომ პოლიტიკური მესიჯი ყველა მიწის. პოლიტიკა მე შემიძლია გითხრათ ზეპირატუცობ ამ ადამიანებს, ხო? მე მგონი კიდეს აქციას მიიწერს თუ არა ბიძინა იმასაც თავზე. აი რას ფიქრობ? 16-ის აქციას მიიწერს თუ არა? არა, როგორ მიიწერს? როგორ ვინ მიიწერს? ამბობდა რომ გავიგეთ მაგიტომ არ ვეთახმები გიორგი სწორედ და სწორედ პოლიტიკური ანალიზში რომელსაც აფასებს. აი მაგალითად ეხა ხალ კობახიძე რომ გამოვიდეს და თქვას რომ ჩვენ კიდევ ერთ აქციას ვაკეთებთ 18 ივნისს. მაგ აქციასაც გავიდეთ 16-ში გავიდეთ 20-ში. აი მაგალითად აქცია და რაღაც ეგებ რეფორმას გაუვარდეს სათმიდან დაემსგავსოს რაღაცით ევროპელს ხო ეს კობახიძე ხო რომელიც იქცა როგორც ბოლდონის ბოლშევიკი ხო? ნახეთ რაც უფრო მეტად ვიტყვით ხო რაც უფრო ერთიანი ვიტყვით თქვათ აი სიცხვილეს ეს ძალიან კარგად ეწია განცხადებაში ხო ძალიან კარგად აუღრიშოთ კაცო ორჯერ რა პრობლემაა არა არ უთხარ არა შინას ისტორია იყოს არა ეს უწერიათ განცხადება არა ეხა გქონდათ ჩართვა გიორგის და მან თქვა რომ ეს ინტერპრეტაციის საფუძველი დატოვაო ამ ცოტა გაუგებრობა არ ვიცი მე IP-ზე ნახე მათი ოფიციალური რაღაცის ტექსტი მე პათოს ვიზიარებ აქ ხო სინტაქსი არა საუბარი პათოსი მათი გასაგები ჩვენც ასე ჩავთვალეთ მაგრამ ხო პათოსი გასაგები იყო და ვიზიარებ ნახეთ აქ თავარი მე მგონი არის რომ ნახეთ მე როცა ვიქნები ხო ვთქვათ იქ სხვა როცა იქნება ხო თქვენ როცა იქნებით ვინ არის ბიძინა ივანიშვილი რატომ ვანიჭებთ ჩვენ თვითონ ამ ხალხს შობას რომ ქართულ ხალხზე საქართველოს ხალხზე მის აღმატებულება ქართულ ხალხზე უფრო მაღლა გონია ვიღაცა ბიძინა ივანიშვილი ვიღაცა არ არის ბიძინა კი ვიღაცა ის სიამდეში ვიღაცა და სანამ ჩვენ ავიტყვით ეს არის ვიღაცა ბევრი ფულით და ბევრი უმეცით გარშემო ჩვენ ყოველთვის ვიქნებით ამ რაღაცა დაწყვილოს წესი ის დიახაც ვიღაცა და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ყველა მალე გაიაზრებს რომ ის არის დღეს რაღაცაიდან მოსული ვიღაცა არა დღეს ბიძინა ივანიშვილი არის ის კაცი რომელსაც წვეთყავს ჩემი სამშობლო მას წვეთყავს საქართველოს დღეს თავისი ფულით ხო ნაწილი დაშენებული ნაწილი მოსხიტული და ნუ დანარჩენი ძალიან აქტიურად მის ძიავზე გაწყობილი მაგრამ მე მინდა ყველას გესმოდეს რომ ქართულ ხალხთან შედარებით დიახაც ვიღაცა დიახაც არაფერია ბიძინა ივანიშვილი. უყურეთ. დიახაც არაფერია ირაკლი კობახიძე, ირაკლი ღარიბაშვილი და სხვების გვარი და სახელი ზაღარმა. მადლობა გრიგოლ. როდესაც საუბარია ქართულ ხალხზე, იქ ჩემთვის ყველაფერი მთავარია. ეს არის ყველაზე დიდი აღმატებული პრინციპი და ნახეთ ერთს დავამატებ. ქართულ ოცებას ეს არ ესმის ზუსტად.
აი წირაგვიას ამდენად ღირსი გამოვიდნენ და თქვენს რომ როგორც კი ბიძინა ივანიშვილ შეეხება სანქციები ევროპაც კი აღარ მინდაო. აი ამ დონის არარაობები მართავენ ამ სიტყვა შეგნებულად ვიყენებ დღეს ქვეყანას. ერთს კეთ. ჩვენ მაინც არ მიცეთ ივანიშვილს. განცდარო 16 ივნისს და 24-ით იქნება ქართველი ხალხი თუ ჩვენი დავალდა და გავიდეთ. გაქვთ გაცდა რომ 16 ივნისს პრაქტიკულად ეპატიჟებიან ადამიანებს რომელთაც ეუბნებიან რომ აი საფრთხის წინაშე არის ბიძინა ივანიშვილი რომელიც არის სანქციების ქვეშ უმართებულად უმიზეზოდ თუ როგორც თქვა სალომე ზურაბიშვილმა. ანუ მან ისაუბრა რომ ბიძინა ივანიშვილის სანქცირება არის დაუსაბუთებელი. არა, არა მარტო ბუბიში ეცავა ოპოზიციის როზე ისაუბრა, მე მგონია ამ ოპოზიციის ნაწილი გრიგოლის შესაძლებლობა ისე უნდა მქონდეს. აი მე მაგალითად რო გავიდა 16 ივნის სანქციებს, მაქს უნდა მქონდეს თუ არა განცდა რომ ცოტა ამ იდეას ვაპროტესტებ რომ ბიძინა ივანიშვილის შესახებ რეზოლუციაში გაჩნდა. ნახეთ, თუ მე სალომე ზურაბიშვილს შევაფასებ, ეხლა უკვე სუბიექტური ინტერპრეტაციაში გადავალ და ეს არ მინდა, იმიტომ მე ხა ერთი ადამიანი ვარ, ჩემი სინტაქსური გაგები და ეს არ მინდა ხო თავს მოახვიო საზოგადოებას, ხო? მაგრამ ნახეთ, თუ მე ეხლა მკითხავთ სალომე ზურაბიშვილის გამოსვას პოლიტიკურად როგორ შევაფასებ, ეს ცალკე საკითხია. ხო, როგორ შევაფასებთ მოკლედ? მე ძალიან არასწორი მგონია, პედაგოგი უცხოდ გეტყვით, არასწორი მგონია მე როგორც მოქალაქეს, რომ როცა იყო ერთი თარიღი ჩამოკიდებული, აქ უცებ შემოიტანა მეორე ეს უკვე ითქვა, ძალიან სწორად. მე საერთოდ ვერ ხედავ საჭიროს ახალი თარიღი ყოფილიყო შემოტანილი, ქალბატონ პრეზიდენტს და ყველა სხვა შეეძლო რომ 20 ივნისს გამოცხადებულიყო, მაგრამ ნახეთ, ჩემთვის მეორე მხრივ 16 ივნისი, სადაც ვიკა იქნება, სადაც გიორგი იქნება, ხო, სადაც გრიგოლი იქნება, ვინ მისცა ეს თარიღი ბიძინა ივანიშვილს, ამიტომ თქვი, რატომ ვანიჭებთ იმ კაცს ამის როგორ ვთქვა, ფუფუნებას. ეს არის ერთიც მეორეც და მესამეც და მარტო თარიღებს ნუ ჩამოვეკიდებით, შინაარს გავყვეთ. შინაარს უბრალოდ შეიძლება მივიდეთ საპროტესტო ბანერები. მე მაგალითად მივალ საპროტესტო ბანერი. მე მივალ საპროტესტო ბანერი და დავიცავ ევროპის ჩემს იდეას. ამიტომ 16 ივნისი არავის არ იქნება თუ ბევრი ხალხი მივა და 20 ივნისში 20 ბევრი ხალხი მეყოს ყველაში. დავიწყებ იმით რომ ანუ დავთმოთ ხო? კომენტარს რომელიც თვითონ ლელოს მიმართ გაკეთდა მე ვერ უპასუხებ, ეს არ ეხება არაფერი ლელოს. აქ მე მგონი ხდება საკითხების აღრევა ძალიან მარტივად. ერთი მხრივ ადგილი აქვს ქართული ლელოსების პოლიტიკის კრიტიკას, რასაც მე ვიზიარებ და მეორე მხრივ ამის გავლით 16-ში აქციაზე მისვლის კრიტიკას, რასაც მე არ ვიზიარებ. იმიტომ რომ ამ ორ შორის მე ვერ ვხედავ ამ მომენტში ზედმეტად დიდ კავშირს. ნახეთ, ძალიან მარტივად. ქართული ლელოსების საგარეო პოლიტიკა წლების განმავლობაში იყო კაპიტულანტური, ეს არის ფაქტი. იგივე ანაკლის ხვაწყო იმპორტის ჩაძირა, რომელსაც ძალიან ხშირად ვახსენებთ, იგივე ევროპარლამენტზე თავდასხმა, ევროკომისიაზე თავდასხმა, ამერიკის სენატზე, კონგრესზე თავდასხმა, ყველაფერი ისაც ამ ქვეყანაში ხდებოდა და ხდება ერთიანად. ჯამურად იყო მიმართული ამ ქვეყნის წინააღმდეგ, მაგრამ ნახეთ 16-იც, 20-იც, 24-იც, 26-იც ეს უნდა გავხადოთ ჩვენს ეროვნულ დღეებად. მე უკვე ვახსენე რომ არ მიმაჩნია სწორად ან პროდუქტიულად პრეზიდენტის ის ნაბიჯი, როდესაც მეორე ალტერნატიული თარიღი ჩამოკიდა, მაგრამ არც ის მიმაჩნია ჩემი ქვეყნისთვის და სახელმწიფოსთვის სწორად რომ ამ ქვეყანაში ახლა ეს გახდეს დავის საგანი. გასაგებია, მადლობა. ამდენი დღესაა საჭირო იმდენი დღე დავდგეთ ერთად, როგორც ერთი რაღაც საკითხებზე და მათ შორის პირველი საკითხია საქართველოს ევროპული პერსპექტივა. გასაგებია თქვენი პოზიცია. ახლა მადლობა.